ხოლის გრიპის 7 ახალი შემთხვევა ეჩერთი ენერთი ტიპის ვირუსი ბათუმში დაფიქსირდა. ახალი შემთხვევები ლაბორატორიულად თბილისში დადასტურდა, პასუხები კი აჭარაში დღეს გადააგზავნეს. ხოლის გრიპით ინფიცირებული 7 პაციენტიდან 3 სკოლის მოსწავლეა. ისინი ბათუმში დაინფიცირდნენ. დანარჩენებმა კი ვირუსი უცხოეთიდან შემოიტანეს. ბათუმის სკოლებში, რომელთა მოსწავლეებსაც ეჩერთი ენერთი დაუდასტურდათ, სასწავლო პროცესი ჩვეულ რეჟიმში გრძელდება. ხორის გრიპის ახალი შემთხვევა დაფიქსირდა თბილისში. CH1 ენერთი 171 სკოლის მოსწავლეს აღმოაჩნდა. მეოთხე კლასელს სახლში მკურნალობენ. სკოლაში უკვე ჩატარდა სადეზინფექციო სამუშაოები. სასწავლო პროცესი არ ჩაშლილა სკოლის მოსწავლეებმა და მშობლებმა ვირუსის არსებობის შესახებ დღეს შეიტყვეს, თუმცა მეოთხე კლასელ მოსწავლეს CH1 ენერთი ტიპის ვირუსი 4 დღის წინ დაუდასტურდა. სკოლის დირექტორი ამბობს, რომ ინფიცირებული მოსწავლე თავს უკვე კარგად გრძნობს. ჩაგვიტარეს ინსტრუქცია ქალაქის ჯანმრთელობის სამმართველომ. ვირუსი ცხოვრობს სულ 2 საათს და არავითარი საპანიკო სიტუაცია არ არის. ჩვეულებრივი გრიპების გაძლიერება სეზონურად როგორც ხდება ყოველთვისო და ხო ჩვენ არავითარი ის არ მეგვიღია დავალება თუ ინსტრუქცია რომ სკოლაში რამე პანიკა შეიქმნას. ბავში კი დავტოვე და როგორც ამბობენ კომპეტენტური ადამიანები, თავი მედი გვაქვს. არ იქნება არაფერი ისეთ საშიში. ჩემი შვილიშვილი, ჩემი ძმისშვილი, ჩემი ხელით მოვიყვანე და ჩვეულებრივ სასწავლო პროცესშია. პანდიკა ნამდვილად არის მთელ ქალაქში, მაგრამ ამ ეტაპზე რამდენადაც მე ვიცი, არანაირი პანიკის საფუძველი არ არის, რომ რაღაცა სწავლა ან შეწყდება.